მოგესალმებით, ჩვენ გვაქვს დღეს ერთ-ერთი ბოლოს ხდომა ჩვენი კომისიის საჯარო ფორმატში და 5 პირია დღეს გამოსაკითხი. სამდივნოს ვთხოვ, რომ მოიწვიოს დარბაზში ბატონი იმედო მაისურაძე, რომელიც გვესაუბრება და უნდა გფლობდეს მნიშვნელოვანი ინფორმაციას კოდორის ხეობაში 2008 წლამდე განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, თუ შეიძლება. ბატონი იმედო მაისურაძე, ბატონო იმედო, მოგესალმებით, გთხოვთ დაბრძანდეთ. პროცედურა არის ასეთი, რომ თქვენ წინ გაქვთ დოკუმენტი, რომლის შინაარსაც ალბათ სამდივნოსთან ერთად უკვე გაეცანით, ის გულისხმობს გაფრთხილებას იმის თაობაზე, რომ ჩვენი კომისიის წინაშე კითხვებზე პასუხისთვის თავის არიდება, ან პასუხზე უარია, ან კიდევ უარესი განზრახს რო ახსნა განმარტების მოწოდება ижება სისხლის სამართლის წესით. ეს გაფრთხილება რომ გაკეთებული, ამის დასტურად გთხოვთ ხელი მოაწეროთ დოკუმენტს და დავიწყოთ საუბარი თუ შეიძლება. მადლობა. ბატონო იმედო, თქვენ რა პროფესიის ბრძანდებით? ფრინავი ვარ პროფესიით. დღესდღეობით მუშაობ ჯორჯიანი არვეში. ფრინავი ბრძანდებით. თქვენ კოდორის ხეობასთან დაკავშირებით, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, გაქვთ გარკვეული მნიშვნელოვანი ინფორმაცია, დავალებები, რომელიც თქვენ მაშინდელი ხელისუფლებისგან მიიღეთ, რაში მდგომარეობდა და რა დეტალების შესახებ შეგიძლიათ უთხრათ ჩვენს კომისიას. რამდენად ხშირად იყავით კოდორის ხეობაში, რა ფუნქცია გქონდათ იმ დროს? კოდორის ხეობაში მოღვაწეობა ფაქტიურად 2001 წლიდან დავიწყე მე ფრენა, მაგრამ ვასრულებდით არა საბრძოლო გაფრენებს, ესე რომ ვთქვათ. ვერ ფრენი მივოსემით ტრანსპორტირება ხალხის და ტვირთების, ესე ვთქვათ. 2006 წელს, როდესაც დადგა საჭიროება ამ სპეცოპერაციის, მაგათთვის საჭიროება, რომ ჩაეტარებინათ ეს ოპერაცია. ვინაიდან ნაფრენი მქონა მე კოდორში და გამოცდილება მეტი მქონა სხვათან შედარებით ფრენის მაგ ხეობაში. შესაბამისად დავალებაც ალბათ ამიტომ დამავალეს მე. ვინ დაგავალათ? ხელმძღვანელობა. მაშინდელმა ხელმძღვანელობა. კომპანიის ხელმძღვანელობა, სამხედრო პირებმა. არა, სამინისტროზე არის ლაპარაკი. კომპანიაში, სამოქალაქო ავიაციაში ახლა ვარ, ამჟამად ვარ თორე. აი, მაშინ რა თანამდებობა გქონდა? პერიოდში 2006-ში ვიყავი მე საავიაციო ბაზაზე Mi-24-ების ესკადრილიის ფრინავი ვიყავი. დიახ. ბოდიში თავდაცვის სამინისტროში მუშაობდით და სამინისტრო საჰაერო ძალები. უშუალოდ თქვენი ხელმძღვანელი ან მინისტრი ვინ იყო? მინისტრი ოქროშვილი. დავალება ვინ გასცა თქვენ? დავალებაც უშუალოდ ოქროშვილის გაცემული იყო. თქვენ მოგცათ ეს დავალება? ჩვენ ორფოლოს წვრთნების შემდეგ ფაქტიურად მესამე ღამეს უკვე შეგვაგროვა სახლიდან და გადაყვანილები ვიყავით, გადაბაზირებულები ვიყავით სენაკში. დავალების მიღებაც მოხდა სენაკის ბაზაზე მეორე ბრიგადაში. ბოდიში, რაღაცას დავაზუსტებ ჩვენი მსმენელისთვის ამ შემთხვევაში. ჩვენ კი ვხვდებით რაზე ლაპარაკობთ, მაგრამ როცა ახსენებთ თქვენ სპეცოპერაციას, თუ ოპერაციას კოდორის ხეობაში იგულისხმება, როდესაც კოდორის ხეობაში შევიდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს და თავდაცვის ძალები, ირაკლი ოქროაშვილის და ალბათ ვანო მერაბიშვილის ხელმძღვანელობით, ხო? მანამდე იქ იყო ბატალიონი მონადირე, რომელიც იცავდა იქაურობას და შევიდა ეს ძალები, ხო? ამას გულისხმობთ ოპერაციაში. და თქვენი დავალება ამ ოპერაციის პარალელურად ხდება მანამდე მე რა ზუსტად რიცხვებით რო დაასახელოთ. ჩვენი დავალება ხდება რიცხვებს 19 წელი გავიდა. ეს სიტყვით ოპერაციის დაწყების წინ მივიღეთ ეს დავალება. რა ოპერაცია ქვია რაც 2006 წელია მთავარი 2006 წლის ივლისის ბოლო. კი, ზუსტად. მე-7 თვე. დიახ, მე-7 თვე და ბოლო დღეებია ამისი. დავალების შინაარსი რა იყო? დავალების შინაარსი იყო კონკრეტულად
ორი სახლის განადგურება ეს როგორც პროგრამა მინიმუმი. მაგრამ იმ სახლებს იქით ერთ სიტყვით ჩვენი მხრიდან იყო დასმული შეკითხვები, ევაკუირებული იყო თუ არა მოსახლეობა და კონკრეტულად რა უნდა გაუკეთებინა, იმიტომ რომ შეიარაღება რითიც მივდიოდით არ უზრუნველყოფდა ზუსტ დარტყმებს. გამორიცხული არის ხლა რო გადავიანგარიშოთ 5 დამრტყმელი ვერტმფრენი და 80 რაკეტა თითოზე. 400 ცალი 80 მმ-იანი S8 ეს სერიოზული ძალა არის. იმიტომ რომ ყველაფერმა ვიცოდით რომ ვერ გააკეთებთ ის გასროლას რომ დაზიანება არ ყოფილიყო. ყველაფერს მოშანთავდი. კი მიზანს განადგურებდი, მაგრამ გარშემო იქნებოდა ძალიან სერიოზული ზიანი მსხვერპლი. რამდენი ვერტმფრენი იყო ამ ღონისძიებაში ჩართული? ის დამრტყმელი ვერტალიოტები? დიახ, 5 წელი. 5. ერთიც მინდა აქვე გკითხოთ, მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტროს ყავდა ვერტმფრენი თავისი სასაზღვრო პოლიციაში? შინაგან საქმეთა სამინისტროს ყავდა ვერტმფრენი, მაგრამ ეს იყო სატრანსპორტოები. ესე იგი, თავდაცვის სატრანსპორტო ვერტმფრენები იყო გამოყენებული და შინაგანი სატრანსპორტო ვერტმფრენები პირადი შემადგენლობის ხალხის შესაყვანად. ანუ შინაგან საქმეთა სამინისტრო ატარებდა საპოლიციო ღონისძიებას, სადაც ჩართული იყო თავდაცვის ძალები. ასეა? ზუსტად. ესე იგი, თქვენ ამბობთ, რომ ეს 400 ჭურვი იყო არამართვადი ჭურვები, ხო? არამართვადი ჭურვები, რომელიც დიდ ფართობს ფარავს და წერტილოვანი დარტყმა იყო შეუძლებელი და ასეთი იყო 4 ფართობით მიზნებისთვის გამოიყენება ეს არის რომ 400 ჭურვი არამართვადი რაკეტით აღჭურვილი 5 ვერტმფრენი, ხო? დიახ. და ეს ორი სახლი რო უნდა გაგენადგურებინათ, რა სახლებია, რატო იყო გასანადგურებელი, ვისია, რა იყო იქ რამე ციხესიმაგრე ხო არ იყო ახლა რატო უნდა კვიციანების ოჯახის წერი ლაპარაკი ხა მაგრამ კონკრეტულად ნორასი და ემზარის სახლები უნდა დანგრეულიყო. კვიციანის და ემზარ კვიციანის სახლები და გაგენადგურებინა. ეს დავალება შეიძლება არ გეწყინოთ ოღონდ. უნდა გკითხოთ, სწორად გაიგეთ თქვენ? ნამდვილად ორი სახლის განადგურება გთხოვეს? დაგავალეს? სწორად გავიგეთ. და ვინ იყვნენ? ამ დარტყმით ჯგუფში 5 ვერტმფრენზე? დიახ. ჩვენი ესკადრილის შემადგენლობა ვიყავით სულ მაგრამ მაგ ხალხიდან დღეს ცოცხალი დარჩენილი ვარ მე და ერთი თურქია არის კიდე ალექსანდრე. დარჩენილი აღარ არის. ალექსანდრე თურქია? კი. ბატონო იმედო, თქვენ ამ დავალებას ნახეთ რა მაინტერესებს ახლა ჩვენ აქვს ხედავთ ხო ოთახია და ვსაუბრობთ. სენაკის ბაზაც რაღაცა კონკრეტულ ადგილას იყო ალბათ ეს შეხვედრა. ან ხო, აი ეს მაინტერესებს რა ადგილას ესეთი შეხვედრა იყო თათბირის ფორმის თუ ესე ფეხზე მდგარი გეუბნეოდნენ შენ ეს გააკეთე. ვინ გაცა კონკრეტულად? სიმართლე გითხრათ, ცოტა ქაოტური სიტუაცია იყო. დიახ. როგორც მაშინა ეს გადარბენა გადმორბენების თემა იყო. დიახ, აი ეს მაინტერესებს. და ჩვენ ახლა მათ ბაზაზე ავიაციის სეგმენტი ცალკე არის ფეხოსნების ცალკე იყო. დიახ. ჩავხსნის მანქანებში, რო ჩავფრინდით სენაკში. მიგვიყვანეს მე მანქანებით ამ ფეხოსნების შტაბის სადაც იყო მეორე ბრიგადის. დიახ. და იქ იყვნენ მე სუყოლა იქ იყვნენ. აბსოლუტურად. აი რო გითხრათ, ვინ ესწრებოდა ამ სუყელაში ვინ იგულისხმება? ვინ იყავით ამ შეხვედრაზე? ნახსენები პიროვნებებია, მერაბიშვილიც და ოქროშვილიც იგბრძანდებოდნენ. იქ იყვნენ. ერთის და მეორეც. თქვენ სადაც იყავით? და შესაბამისად მაგათი მოადგილეებიც იყვნენ, გენშტაბის უფროსი, აბსოლუტურად არ გახსოვთ მოადგილეები ვინ იყვნენ? თავდაცვის მახსოვს როგორ ამახსოვს? ნიკოლაიშვილი. ნიკოლაიშვილი. კი. და შინაგანის არ მახსოვს. გენშტაბიდან ვინ იყო? გენშტაბიდან იყო, ზუსტად ნიკოლაიშვილი. გენშტაბის უფროსი იყო. ვინ იყო? ლევონი. ნიკოლაიშვილი. კიდევ? ესე გვარებთ აღანავს, ერთ სიტყვით, ყველა საკვანძო ფიგურა, მაშინ ვინც ძალოვან სტრუქტურებში ტრიალებდნენ, იყვნენ იქ, აბსოლუტურად.
თქვენ კონკრეტულად ვინდა გავალათ კვიციანების ორი სახლის დაბომბვა თუ განადგურება? ჩვენ კონკრეტულად დაგვავალა ირაკლი ოქროში. მიზეზი რა იყო? როგორ აგიხსნათ? ადას ახლა მაგიმსინი. არ ვთქვამთ. მაგრამ ჩვენ აი ახლა როგორი სიტუაცია იყო ხო გავსვით აი რომ არავის არ უსმენდნენ აბსოლუტურად. მაგაზე აი მოსახლეობის ევაკუირების თემაზე. ესე იგი ამ მიზანთან მოსახლეობა იყო თუ არა ერთი ამბავი ატყდა. ფაქტურად წინააღმდეგები ვიყავ ჩვენ გაფრენაზე. ნუ ბოლოს მე მგონი მიხვდებით როგორც გაგვიშვებდნენ რა. ჩვენში ვის გულისხმობთ თქვენ აი პირადად? ამ საავიაციო ქვედანაყოფის ფრინავებს. ხუთ ფრინავს. ხუთნი იყავით ასე თქვით, ხო? კი, ხუთი ვიყავით მაშინ. ხუთივე წინააღმდეგი იყო თუ მარტო თქვენ თქვით უარი? წინააღმდეგი ვიყავით, მაგრამ ამას ესე პირდაპირ ვერც უბედავთ თუ გეთქვა, აი ეს მაინტერესებს, რა უთხარით თქვენ? წინააღმდეგობა. მოსახლეობა ევაკუირებული არის თუ არა და პასუხი მივიღეთ ბოლო ჯამში რომ კი, იქ არავინ არ დაგხვდებათ. რო ჩავედით იქ მოსახლეობა აბსოლუტურად ვისაც დაეძებდნენ იმად გარდა ყველა იქ. სანამ ჩასვლამდე მივალთ, ესე იგი თქვენ უთხარი იკითხეთ. თქვენ იკითხეთ თუ სხვა მფრინავებმა იკითხეს მოსახლეობა? მეც ვიკითხე და ყველა მეკითხა. ეს კადრილის მეთაურმა ხუთი კაცი იყავით სულ ვინც დავალება მიიღეთ ანუ ნუ ხუთი ხომალის მეთაური ესე კლიანად რამდენი იყო ანუ ეკიპაჟში თითოეულში რამდენი კაცი იყო 5-15 15 ადამიანი არის ეს კადრილის ხელმძღვანელი ვინ იყო? ოსორაული სოსო ბატონო სოსო ოსორაული ოსორაული დასვით ეს კითხვა ევაკუირებულია თუ არა მოსახლეობა მიიღეთ პასუხი რომ კი ბატონო თენგიზ რა გნებავდათ ბრძანეთ ეხლა იქ უამრავი სახლია კოდორის ხეობაში. რაღაც სამხედრო წესით მოგინიშნეს ეს სამი ზნე, აი ეს სახლი და ეს სახლი. ვინ კონკრეტულად? კონკრეტულად მაგა თელია მე მგონი. ერთი ოფიცერი იყო მაგათი შტაბის უფროსი, მეორე ბრიგადის. თუ არ ვცდები შტაბის უფროსი. ბატონელია რა გნებავდათ ბრძანეთ? თქვენ აღნიშნეთ რომ თქვენ და ერთი კაცია კიდე დარჩენილი დანარჩენი გარდაცვლილები არიან. გარდაცვალების მიზეზები დანარჩენების რა შეიძლება? ავიაკატასტროფები ძირითადად. ავიაკატასტროფები. კარგი, მოდით ვაცალოთ ბატონ იმედოს და მერე დავსვათ კითხვები, იმიტომ რომ მე მგონი რომ ჩვენ თვითონვე არ დავიცავით ის წესი, რომლითაც მუშაობთ ხოლმე. ბატონო იმედო, გააგრძელეთ თხრობა და შემდეგ დავსვამთ კითხვებს. უარი თქვით, მაგრამ მაინც დავალების განხორციელება დაგავალეს და მერე რა ხდება? ჩვენ ნუ ასე ვთქვათ დაგვაჯერეს ესე ვთქვათ რომ მოსახლეობა ევაკუირებული იყო მე უკვე გადაწყვიტე გაფრენა და სიტუაცია ისეთი იყო იქ ვარს ფაქტიურად უარის თქმას ვერც გაბედავდა ვერავინ იმ დონეზე ქონათ სიტუაცია დაყენებული პირად შემადგენლობაში და თელ შეერაღებულ ძალებში პირველი გაფრენა რომ შევასრულეთ იქიდანაც იყო ცეცხლი, იმიტომ რომ ფაქტურად ამათ ჩვენ გამოდის. სატრანსპორტო ვერტფრენს მოხდა. რამდენიმე ტყვეები მოხდათ. და ეკიპაჟებმა რო ითხოვეს დახმარებები, უკვე მიზნების ძებნა რო დავიწყეთ, ვერ ვნახეთ. ნახეთ მარტო მორბენალი ბავშვები და ქალები დარბოდნენ თეთრი იმით. რა ქვია, პროსტინა რა, საწოლის იმით, ზეწრებით. და შეუკვე 100% დარწმუნებული ვიყავით, რომ მოსახლეობა არანაირად ევაკუირებული არ იყო იქიდან. და შესაბამისად მე უკვე არ ვიმუშავეთ რა მიზნებს. რა გააკეთეთ? გააკეთეთ და მოძებნეთ ცარიელი რიყი ადგილი და ეს საჩვენებლად რომ სათქმელად გავუშვით რამდენიმე ზალპი. ტყუილი. ხუთივე ეკიპაჟი იღებდით მონაწილეობას? კი, ის ზვენო იყო რა. სასწაულია ორი სამიზნე ქონდათ და ხუთი ეკიპაჟი და თქვენს გარდა ვერტფრენში კიდე მებრძოლები იჯდნენ? არა, დარწმუნდით ვერტფრენებს არ ყოლია ეს პირად შემადგენლობა. მარტო ეკიპაჟები. ეს რეზულტატი რო ვერ მიიღეს. ეთყობა პირდაპირ გადმოცემდნენ. ჩვენ რომ დავბრუნდით ამაში სენაკში უკან. ნუ საიდანაც გავფრენდით უკან ხო დავბრუნდით. უკვე იცოდნენ რომ ის მიზანი რაც ქონათ ვერ მიაღწიეს. არ იყო შესრულებული. არც სახლები განადგურდა და არც არავინ არ მომკვდარა. რაც უნდათ. ალბათ.
იმ წამს დაგტვირთეს და გაგუშვეს უკან. ეგრე ფაქტობრივად ჩავაყრეთ ფრენები, ჩაიტვირთ ახლიდან ზაგურსკა და წავედით უკან. თავიდან ჭურვებით თავიდან აღჭურვები, მაგრამ ამ ჯერზე გაგუშვეს ორივე ფრენი. 5 აღარა. დიახ. მეორეთ იგივე რეზულტატი მიიღეს და ანუ არ ისროლეთ თუ ისევ რიხეს არ ვისროლეთ, მეორე აღარ ვისროლეთ. და რო დავბრუნდით, იმიტომ რომ ხალხი დარბოდნენ სოფელში იმასე და იქნებდა ზეწრებს ეშინოდათ ეთყობა, არ გვესურვა. შესული როგორც ჩანს ჯერ ეს ჯარი და პოლიცია არ იყო, ხო, როგორც ხვდები? იქ იყვნენ უკვე. უკვე იქ იყო. უკვე ახლოს იყო. სოფელში. ანუ მიდიოდა ოპერაცია. აბა დაბაბოას რა აზრი ქონდა თუ იქ იყვნენ? აზრი გოლა ეს ორი სახლი დანგრეული იყო, აი ქონდა. და ვიღაცები ეგ ყოფილიყო მსხვერპლი. ეგ იყო აზრი. ანუ სახლამდე მიხსევა უთქვენათაც კარგად შეეძლოთ, ხო? რა თქმა უნდა. მაგას ამბობთ. სახმელეთო გზით იქ იყვნენ და მივიდოდნენ იმ სახლთან თავისუფლად. მიუხედავად ამისა, რომ თავისუფლად შეეძლოთ სახლთან მისვლა, მაინც გიბრძანეს რომ ზემოდან დაბომბეთო? ზუსტად. ეგრე იყო. დიახ, ბრძანეთ. სატრანსპორტო ვერტფრენს მოხვედრილი ქონდა ქვემოდან ასრული, ხო? რა ტიპის იარაღი იყო თუ მერე გაიყვა? მაშინ რაც დადგინდა, იმის მერე კვლევაც არ ნუ აკაისია, ავტომატი. და თქვენ რას ფიქრობთ, ეს გასროლა, როდესაც არ შეასრულეთ, მაგის შემდეგ მოხდა თუ როდის? და ვის მიერ შეიძლება და ყოფილიყო? სროლა კი. რო არ შეასრულეთ, მაგის მერე ვარ განხორციელდა ეს. მე დანამდვილებით ვისგან შესრულდა ეს სროლა, ვერ ვიტყვი, მაგრამ არ არის გამორიცხული პროვოკაციული ნასრულიც ყოფილიყოს. ყოველ შემთხვევაში თუ კი კოდორის ხეობაში უკვე შესული იყვნენ სამხედრო თავდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალები, შესაბამისად იქაურ მოსახლეობა ესე მარტივად იარაღს უბრალოდ ვერც კი გამოაჩენდა, არათუ სროლას ვერ გაბედავდა, ხო? ლოგიკაა. მე მგონი ამას არ აქვს დიდი მნიშვნელობა ქვევიდან რა სროლა იყო. თავარი არის სხვა რაღაცა, რასაც ბატონი მედოყვება. ესე იგი, ბატონი მედო, ესეთი კითხვა მაქვს მე პირადად, რა კითხვენ რო იტყვიან ძიმე დიხსენებთ ამ ამბავს და ადვილი გასახსენებელი ალბათ არ არის, ბევრი წელიც გავიდა, ამიტომ ჩვენ ასე შემოგიტიეთ შეკითხვებით თავიდანვე და არ გაგიკვირდეთ. ესე იგი, მე რა მაინტერესებს, თქვენ როდესაც იქ პირველ ჯერზე რომ შეხვედით ხუთნი, ნახეთ რომ მოსახლეობა ევაკუირებული არ არის და ქალები და ბავშვები თეთრი ტილოებით დარბიან და შვიდობის ნიშნად გეუბნევიათ რომ არ გვესროლო, ბიძია, ხო? ბავშვი ამას გეუბნეოდათ ქვევიდან ამ ნიშნით. თქვენ არ ესროლეთ საკუთარ ხალხს, არ დაბომბეთ საკუთარი ქალები და ბავშვები და რიყი ადგილი ვიპოვეთო და იქ ჩამოვაგდეთ რამდენიმეო და უკან გამობრუნდითო. ვინ მიიღო ეს გადაწყვეტილება? თქვენ ხუთნი ერთმანეთთან კავშირზე იყავით ალბათ, ხომ? რა თქმა უნდა. რადიო კავშირით. რადიო კავშირით თქვით რომ ბიჭო ეს რა ხდება, ქვევით ბავშვები და ქალები არიან თუ რა ფორმით უთხარით ეს ერთმანეთს? აი ახლა უყურეთ, ეს ევაკუირების, სოფლის ევაკუირების საკითხი იმდენად წავედ დაისვა იქ შტაბში უკვე. რომ ჩვენ მოველოდით კიდეც მაგას. რაღაც პროცენტები ქონა დატოვილი იმისა, რომ სოფელი შეიძლება დაგხვდეს, შეიძლება ხალხი დაგხვდეს სოფელში. დიახ. აი პირდაპირ ესე იყო. მივედი და დავხვდნენ კიდეც. და ერთმანეთს რადიო კავშირით რა უთხარით? არა, აღარ იმუშავ, მიზნებზე აღარ მუშაობს მორჩეთ. ერთმანეთს ეს გადაძახილი იყო, რომ არ მუშაობს მიზნებზე მუშაობს ეს. იყო 100-თა სხვადასხვაობა? არანაირი. ყველას ერთი აზრი ქონდა. არა, იქ ერთ-ერთსაც რო ემუშავა იმ სოფელზე. აი საშინელება გვექნებოდა. ეს გვესმის, უბრალოდ თუ იყო მარტო თქვენი ყავით ამ აზრზე თუ ყველა ერთმანეთ ყველა აბსოლუტურად. თქვენ ხო სხვების ნაცვლადაც გვესაუბრებით და ამიტომ გეკითხებით. მით უმეტეს ვინც გარდაცვლილია და კარგი საქმე გააკეთა, უნდა ვთქვათ ისინი რა აზრზე იყვნენ. ყველა ერთ აზრზე იყავით. ასე გადაარჩინეთ თქვენი ქაური ბავშვები და ქალები. რამდენი ჩამოვარდა, რამდენი დახარჯეთ, ასე ვთქვათ, მე და დიახ. ნუ 400-დან ალბათ ერთი 60 წელი მეტი არის.
60 ცალი დახარჯეთ და მობრუნდით. ისიც იმისთვის რომ იმიტაცია თლად რო არ გვესროლა ეს კატასტროფა იქნება თითოეული ჩვენთაგანისთვის. კატასტროფა რატო იქნებოდა არ მომის? იმიტომ კაჭჭამები გველოდებოდნენ. კაცჭამები უკან გელოდებოდნენ. ეხლა ჩამოსვლის ეხლავებადნოს ოზარ თუ შეიძლება. ჩამოხვედით სენაკში და სანამ დატვისთავდნენ და უკვე ორს გაგიშვებდნენ. იმ ორში თქვენც იყავით, ხო, ვინც გაუშვეს მე და უსურავი წავით მეორეს. ეს კადრილის ხელმძღვანელი და თქვენ გაგიშვეს. რატო იყო საჭირო ისევ დატვირთვა, თუ კი 400-დან 60 შეიარაღება გქონდათ? ესეთი ხასიათი ჰქონდათ მაგათი. რაც მეტი ეფექტი უნდათ, მეტი პიარი უნდათ და მეტი დატვირთეს და იმ სამს მისცეს შენიშვნა თუ საწაიყვანეს ვინც შენიშვნებს და იმაზე აღარ ვლაპარაკო, იქ ლანძღვა და თათხვა და ეს ჩვეულებრივ სტანდარტი იყო მაგათი. აი ეს გვაინტერესებს, რომ დაჯექით ბაზაზე. რა გითხრეს? გადმოხვედით თუ ლანძღვის ქალბატონაცია. ძალიან ცუდად და უშვერად. ვინ პირადად ვინ გლანძღათ თქვენ პირადად? მინისტრებმა, არა მინისტრმა ის მეორე არ ყოფილი, შინაგანს არ ყოფილა. ოქროაშვილმა. თავდაც სამინისტროს ხელმძღვანელობა ვინც იყო. რა გითხრათ ირაკლი ოქროაშვილმა? აქ არ ვიტყვი სიტყვას, ას გითხრა, მაგრამ აზრს გეტყვი. ნუ არა კაცები ვართ. კაცები არ ხართ ესე. რატო არ ჩახოცეთ ბავშვები და ქალები? რატო არ შესრულეთ დავალება? ახლა ბავშვები რატო არ ჩახოცეთ ეს სიტყვები არ ხო, ნუ გასაგებია. მაგრამ თქვენ ხო უთხარით იქ ბავშვები და ქალები დარბოდნენო თუ ჩუმად ისმენდით ამ საყვედურს? კი, პასუხი იყო არავის არ აინტერესებს ბავშვები და ქალები. ნუ აზრი საუბრის და ამ ლანძღვის და იმის იყო ეგ რომ უნდა შესრულდეს დავალება. გასაგებია. ოქროაშვილის სიტყვებია, არავის არ აინტერესებს ქალები და ბავშვები. ვისი სიტყვებია? აი ეს სიტყვები კონკრეტულად შეიძლება არ მაინტერესებს ბავშვები არ უთქვია, მაგრამ კიდევ ერთხელ მეორებ. იმ ჩვენი გაკიცხვის აზრი და ის შინაარსი რო გამოიტანოთ, ეგ იყო. აბსოლუტურად. აინტერესებდათ ერთადერთი ამ ორ სახეს განადგურება, სყვერპლიც უნდა ყოფილიყო და რა თქმა უნდა პიარი, ტელევიზია. იყვნენ იქ ტელევიზიები. იყვნენ. ბაზაზე მობილიზებული იყო ტელევიზია. ტელევიზია არ ვიცი, ხა კამერიანი ხალხი იყო და კამერიანი ხალხი. რომელი შეიძლება სულაც არ იყო ტელევიზიის კონკრეტული ტელევიზია. თქვენ როცა შეხვედით ხეობაში პირველად იქ გახდნენ კამერიანი ხალხი. არ ვიცი, მაგალითად კამერიანი ვერ და გასაგებია. რო დაუბრუნდეთ ოქროაშვილთან საუბრის ეპიზოდს. მას არ უხსენებია ესე რომ რატო არ ჩახოცეთ ქალები და ბავშვებიო, მაგრამ დავალება რატო არ შეასრულეთო უშერის სიტყვებით გაგლანძღათ. კი. მაგრამ თქვენი მხრიდან რომელიმე მაინც ახსენეთ ეს ორი სიტყვა ქალები და ბავშვები? ორი სიტყვა კი არა, ეგ იყო ჩვენი ნომერ პირველი არგუმენტი, რას გვაკეთებინებთ. უთხარით რომ ქალებს და ბავშვებს ხედავთ, ესეც უთხარით თეთრი ტილოებით დარბოდნენ. კი, რა თქმა უნდა. რეაქცია არაფერი. გაგიშვეს არა, პირიქით უფრო გაცეცხლდნენ და უფრო გაღიზიანდნენ. თქვენ ორნი რატო შეგარჩიეს ხუთიდან? მე თავიდან ვთქვი, მე კოდორის ხობაში ნაფრენი მქონდა. დიახ. მეტი გამოცდილება მქონდა სხვა ბიჭებს და გამოცდილება საბრძოლო გამოცდილებაზე არ მაქვს ლაპარაკი. უბრალოდ მარშრუტებზე და იმაზე მეტი მქონდა. ტერიტორიას იცნობდით ხუთი თითივით, კი ბატონო. მეორე ოსურაული მეთაური იყო ესკადრილის და შესაბამისი. წახვედით მეორეთ, შეფრინდით. ხო? იქ რა ხდება შემდეგ? იგივე სიტუაცია. იგივე უკვე ფეხოსნები ფაქტურად შესულები, ნუ სოფელი მაგათხილში იყო უკვე რა. მაგათია ჩვენი. მაშინ ხედავდით თქვენ ამას ზემოდან ჩანდა და აფიქსირებდით რომ იქ უკვე ჩვენ ჯარებს? ხო. კი, უკვე ისეთი რაოდენობა იყო რომ მეორე ზახოც უკვე ჩანდა. რა თქმა უნდა, მანქანები ეს ჯავშა ტრანსპორტის გავინახეთ რაღაცა. იცით რა არის ბატონო, აი მეორე შესვლაზე უკვე როდესაც პოლიციის და სამხედრო ქვედანაყოფები შესული იყო სოფელში. მეორე შესვლაზეც უნდა გესროლათ, ხო, იმ ორი სახლის მიმართულებით. რა თქმა უნდა. ეს იმ ფეხოსნებსაც ხო დააზიანებდა. ფეხოსნები არ იყვნენ იმ ისე ახლოს არ იყვნენ. გასაგებია. ბატონი სოზარი დასვამს კითხვას და რომ შეხვედით და რა მოიმოქმედეთ მეორე შესვლაზე, მე ეს მოგვიყევით. აბა ბრძანეთ. მეორე შესვლაზე რომ შეხვედით, რა ქენით?
მეორე შესვლაზე ისევ დავწმუნდით რომ მოსახლეობა ისევ იქ იყო და ისევ პანიკა და ქაოსი სოფელში. წეგან რაც ვთქვი რომ უკვე ამათი ჩვენი ქვედანაყოფების ფეხოსნების უკვე უფრო ახლოს იყვნენ და მეორე შესვლაზე სოსომ განახორციელა სრულად უკვე სკოლა იყო. იმიტომ სკოლაში ისეთ პერიოდი იყო სკოლაში იმედი იყო არავინ არ იქნებოდა. და სკოლის ეზოში ჩამოყარა რამდენიმე ესაჭური. და იგი ფაქტურად გაუხარჯავი საბრძოლო კომპლექტებით დაუბრუნდით მეორე ჯერაც. თქვენ არც ერთი არ ჩამოგიგდიათ. პირველში მეორე შესვლაზე არა. არა. სკოლაში ვინმე დაზიანდა? ამას კი. არა. სკოლა იმიტომ აირჩია სპეციალურად რომ იცოდა სკოლაში არავინ არ იქნებოდა. ზაფხული იყო, კი ბატონო. ბატონი ალეკო. თქვენ მეორე გასვლას რომ ახორციელებით, მაშინაც ითხოვდით რომ ევაკუირებულია თუ არა ხალხი და რა იყო პასუხი? თქვენ ხო პირველი პასუხი აი ეკეთოთ იყო, თქვენ არავინ არ გეკითხებოდ ბოლოს და ბოლოს მაგას. არავინ თუ არ არის, ხო ის არ უთქვათ რომ ევაკუირებულია. იზახოდნენ ევაკუირებულია, მაგრამ როგორც პირველი მისვლაზე, ისე მეორე მისვლაზე დახვდა ევაკუისა ხალხი სავსე სოფელი ფაქტიურად. ფაქტობრივად მიზანი იყო რომ სხერპლი უნდა ყოფილიყო. მე ჩემი შეგიძლიათ ესე ამოვიცანი რომ უნდა ყოფილიყო ეს განადგურებულიყო პირადად ეგ ორი სახლი და ყოფილიყო სხერპლი და ყოფილიყო მე კაი პიარი მაგეთი. წამოხვედით უკან. რა ხდება რომ ჩამოფრინდით? ამის მე. მეორედ უკვე რომ ბრუნდებოდი მე სამ დავждდებოდი უკვე ხედავდი რომ ეს ციმციმებიანი მანქანები ელოდებოდნენ. სენაკში. სენაკში. ციმციმებიანი მანქანები გელოდებოდნენ რას ნიშნავს? პოლიცია სამხედრო. გაკავებდნენ. კი. დაგაკავეს? დამაკავეს და წამოყვანეს ფოთში. ფოთში რატომ ცოტა მოყევით რა? ფოთში რა ხდებოდა? რა ჩაულებრად მოღალატე ხარ მაგას. სათევზაოდ ხوار წაგიყვანეს რაღაცა მოხდა ალბათ. რა გითხრეს სანამ ჩაქვსეს ამ ციმციმებიან მანქანაში? დავალება არ შეასრულოთ მოღალატე. იგი თქვენზე ძნელი გამოსაკითხი პირი კომისიამ ამდენი დღე იმუშავა ჯერ არ შეგხვედრია. ბატონო იმედო, ფოთში სანამ წაგიყვანეს, ჩაქვსეს ციმციმებიან მანქანაში, რა გითხრეს, ვინ დაგხვდათ, ისევ ოქროაშვილი? არა, ოქროაშვილი მაგიდან მაგ პერიოდიდან უკვე ჩაიხსნა მაქვს ყველაფერს. აღარ იყო. ჩვენთან ურთიერთობაში. ვინ დაგხვდათ სენაკში? სამხედრო პოლიციის თანამშრომლები იყვნენ უკვე სენაკში. და ჩამძანდით მანქანაშიო რატომო? სამშობლოს მოღალატე უარგისი ფრინავი და ასე შემდეგ და ვინ გითხრათ ეს სიტყვები? ვინ თანამშრომლები? ხელმძღვანელი იყო პოლიციის, სამხედრო პოლიციის. არა, სუხიტაშვილი მე ვნახე უკვე მე თბილისში ჩამოვედა. კარგი, აბა ფოთის ეპიზოდი რო გითხრათ, სად მიგიყვანეს, რა მოხდა? ფოთის ეპიზოდი სატუსაღო იყო რაღაცა. სატუსაღო? ბევრი კოღოებით. კარგად მახსოვს. თქვენს და თქვენი ხელმძღვანელიც? ჩვენი ხელმძღვანელიც. მე ახლა დაკითხვებზე არა, მარტო მე დამიჭირეს. მარტო მე წამოყვანეს, დანარჩენს არ დაუჭირე. თქვენი ხელმძღვანელი ბატონი სოსო არ წამოუყვანიათ? არა, მარტო მე ვიყავ. სატუსაღო ეს არის პოლიციის სატუსაღოში თუ სამხედრო ჰაუფტვახტებს რო ძახიანის იყო? აი, მაგასაც კი ვერ გეტყვით რა. წარმოგიდგენთ, პოლიცია არ იყო, უფრო სამხედრო რაღაც თემა იყო. იმიტომ გუშაგები და ეს ფორმით იდგა ხალხი. პოლიციური რო ყოფილიყო შინაგან საქმეთა სამინისტროში სამხედრო ფორმით მე მგონი არ იდგებოდა. დაკითხვა იყო იქ თუ რა მოხდა? დაკითხვაზე კი გავყავდი მეკითხებოდნენ დეტალებს რაღაცებს, მაბრალებდნენ ცოტ-ცოტას და რა ვიცი. ისეთ რაღაცებს იცახოდნენ რომ სრულსისულელე. თითქოს რა ვიცი, საიდან მოვიდათ ეგ აზრი, მე ვითომ კვიციანის გამზარას განის ქონა რაღაც თანხა აღებული და რაღაც რომ მაგიტომ არის სრული. მეთქი. იმიტომ არ ვესრულე თურმე. მე კოსმოსში ხართ. თქვენზე ფიზიკური ზეწოლა ხომ არ იყო დაკითხვა? არა. ტყუილი. არავითარ ფიზიკური, მაგრამ სიტყვერგი. ძითა ლანძღვა. ლანძღვა. და შემდეგ წამოგიყვანეს თბილისში თუ როგორ იყო? არა,
მე ჩაატარეს რაღაც არ ვიცი თათბირი დავარქვა თუ რა დავარქვა შეკრიბეს თელეავიაციის პირადი შემადგენლობა მე ჩავამიყვანეს ფოთიდან სენაკში ამ შეკრებაზე კიდე ერთად გლანძღეს სულ ყველა და ისე წამიყვანეს ფოთში ამ წაყვანის მერე ორი დღის მერე ჩამოვედი სენაკში და მე უკვე გადმოვფრინდი თბილისში გაგათავისუფლეს გამოთავისუფლეს მაგრამ თუ ესეთი ის ვიყავი საშიში ვერტფრენი ისე მანდეს თავდაცვაში დარჩით? თავდაცვაში დავშли და გამოვფრინდი ვერტფრენით თბილისში საბრძოლო ვერტფრენით რამდენი ხანი იყავით დაკავებული? საერთოდ 10 დღემდე 10 დღე იყავით რალი არ წაუყენებიათ ანუ კონკრეტულად ესეთი სისხლის სამართლის კოდექსით ამოყრით გავდა ჩემი მდგომარეობა რაღაც იმას სასაცილო იმას რა აი პატარა ბავშვს ვაშინებენ და ეს არ შინდება და მაინც აშინებენ და აი ეს გასაგები ხო შეეცადნენ მაგრამ რა ვიცი ბატონი ალუ და ბატონი ილია მოგესალმებით ბატონი და პირველ რიგში მე მინდა დაგიდასტუროთ ჩემი დიდი პატივისცემა თქვენ და თითოეულ იმ ადამიანს ვინც თქვენსავით დაფრინავს საქართველოს ცაში იმისთვის რომ ადამიანებს დაეხმაროს აიცვას ჩვენი ქვეყნის ინტერესები და ჩვენი მოქალაქეები თქვენ იცნობთ ძალიან კარგად ზეზო ბაკურიცისასია ხო? დიახ ეს ბიჭები როდესაც დააკავეს და წაუყენეს, ნუ არნახული ბრალდება. ალბათ ესეც გსმენიათ. ზეზოზე საუბრობ? ზეზოზე საუბრობ. რა თქმა უნდა, ჩემი ნათლია იყო ზეზო. კი ბატონო, ხო, ამიტომ გეკითხებით რომ ვიცით. ზეზოს ინტერესებს ვიცავდი, მაშინ მე ალბათ ესეც გახსოვთ. ამ ბიჭების ისტორიაც დაიწყო სწორედაც აი ასე, რასაც ეხლა თქვენ ბრძანებთ, რომ ეს წინააღმდეგობა, როდესაც მათ არ შეასრულეს და ეს კონფლიქტი იყო ოქროაშვილთან მიმართებაში ეს თქვენ ძალიან კარგად იცით მაგრამ ჩვენმა საზოგადოებამ რო გაიგოს და ცხადი რო გახდეს როგორ ექცეოდნენ ეს ადამიანები იმ ადამიანებს ვინც იცავდა და იცავს ჩვენი ქვეყნის ინტერესებს თქვენ კარგად მოგეხსენებათ რომ ზეზოას თქვენ და არაერთი მაგარ ბიჭებს ვინც დღეს ცოცხალი არ არის კიდე მათი მარადიული ხსნა უნდა იყოს და მათ არაერთხელ დაუცვიათ ჩვენი მოქალაქეები და თქვენ იცით რომ მაგალითად მე იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცნობდი ამ ადამიანს და თქვენგან არაერთს ვიცნობ პირადად როგორ მძიმე პირობებში მირვა შეუმფრენით უფრენიათ საბრძოლო ასე ვთქვათ დროს რომ მაგალითად არაერთი დაცხრილული შეუმფრენით შეუსრულებიათ ასე ვთქვათ მარშრუტი გადაურჩენიათ ჩვენი თანამოქალაქეები დაუცვიათ ჩვენი ქვეყნის ინტერესები და აი ასეთ დროს როგორ ექცეოდნენ და როგორ გექცეოდნით იმიტომ რომ ეხლა როდესაც არ ვიცი რომ მე მგონი კოლეგამ გითხათ რომ თქვენ ბრალი წაგიყენეს თუ არა სისხლის სამართლის წესით თქვენ არა მაგრამ იმ ბიჭებს ხო წაუყენეს ხო სასაცილო იყო ხო ხომალდის მეთაური იყო ბატონი ზეზოა და სხვები რომელიც შტურვალე ანუ დამხმარე და ეს სამი ეკიპაჟის ანუ მთლიანად ხომალდის სამი წევრი დასაჯეს რის გამოც ეს ხო კარგად გვახსოვს და საზოგადოების გასაგონად მინდა ვთქვა რომ არაერთი ანუ ასე ვთქვა თქვენ რასაც ბრძანებდით რომ იმის მიუხედავად რომ თითქოს თქვენ იყავით რაღაც არ ვიცი ვინმეს მოღალატე ცუდად ასე ვთქვათ ასრულებდით თქვენზე დაკისრებული მოვალეობას ამის პარალელურად ხომალდზე გსავდნენ და როდესაც ამ ბიჭებს წაუყვენეს არნახული ბრალდება ნუ აი გაუგონარი რაღაც ხო და დააბრალეს ის რაც რეალურად წესიერ ხალხს იმიტომ რომ ქვეყნის წინაშე ამ ხალხს უანგარო შრომისა სხვა არაფერი არ გაუკეთებიათ და მათ შორის არაერთი ესეც უნდა ითქვას ამას თქვენ არ ამბობთ მაგრამ ეს საზოგადოებამ მინდა რომ იცოდეს რომ არც ერთი საბრძოლო მოქმედება ომი რომელიც ჩვენ ქვეყანას თავს დაატყდა არც ერთი არ გამოგიტოვებიათ არც თქვენ და არც მათ და აი ასეთ ადამიანებს ექცეოდნენ და მაგალითად მახსოვს რომ სხვებს 7 წლიანი ბრალდება ჰქონდათ და ზეზოს ჰქონდა 13 წლიანი ბრალდება წაყენებული და მაშინ ძალიან კარგად მახსოვს რომ პარალელურად იმ სასამართლოში ნორაკვიციანის საქმე მიდიოდა
უკვე ის წინ იყო და პირველ ინსტანციას მაშინ მისჯილი ქონდა მისთვის. და როგორ კარგად მახსოვს რომ თვალებში ვერ გვიყურებდა ერთ-ერთი ვინც პროცესზე გამოდიოდა. და კარგად არ ვიცი თქვენ ესწრებოდით თუ არა სამეგრელოში, როდესაც ამ ბიჭების პროცესი მიდიოდა, სენაკის ბაზაზე მოხდა ეს ამბავი და მე სამეგრელოს ქვემდებარეობით იქ ხილებოდა და ვინც მაშინ თავდაცვის სამინისტროს ეგრეთ წოდებული ექსპერტად თუ მოწმედ გამოყავდა, პრაქტიკულად თვალებში ვერ უყურებდა ვერც-ერთს და პასუხები ჰქონდათ საოცარი. და პირდაპირ იძახდნენ რომ ეს არის დავალება. და როდესაც დაჭირდათ რომ ფრინავი აღარ ყავდათ, ისე გაუღეს კარები მაგალითად ბაკურიძეს და გამოუშვეს და უთხრეს რომ ღამე დამირეკა ბორდიურზე ვზივარო და წარმოდგენა არ მაქვს, არც საბუთი მაქვს, არაფერი როგორ უნდა წამოვიდე. როდესაც ამ ხელა ბრალდება ქონდა წარდგენილი და მოკითხეს რომ ფრინავი არ იყო, რომ შეესრულებინა დავალება და სად არის ეს ადამიანი და არის დატყვევებული. ზოგს ვისაც უნდოდა სისხლის სამართლის წესით არ ქონდა მნიშვნელობა სამი უმძიმესი მუხლი წაუყენეს იმის გამოთ რომ პირდაპირ უნდა ვთქვათ ეს რომ ზეზვა იყო ვაშკაცი კაცი და იმის გამოთ რომ ოქროაშვის თავისი ახირების გამოთ სანადიროდ მთვრალი არ გადაიყვანა სადღაცას და ახსოვდა მას ის რომ კოდორის ხეობაში თქვენ ესე ვაშკაცურად მოიქეცით ხო თქვენ ახლა ამაზე მესმის რომ შეიძლება გიჭირდეთ საუბარი მაგრამ მინდა რომ საზოგადოებამ გაიგოს და როდესაც ამის პარალელურად მას თვალს სადღაცას იმიტომ რომ ეს არის ამათ რეალური სახე როგორ ექცეოდნენ ამ ქვეყანას და როგორ იყენებდნენ სახელმწიფო ინსტიტუტებს და იმის გამოთ რომ შეურაცხყოფა მიაყენა ასეთ ვაშკაც ფრინავს და როგორ ექცეოდნენ თუნდაც თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებს სახელმწიფო ინსტიტუციის წარმომადგენლებს ჩვენს თანამოქალაქეებს ეს ხო ფაქტი არის დაცხრილული ვერტფრენი ძლივს დასვა ამ ადამიანმა და გარდაარჩინა არაერთი სიცოცხლე და ერთხელ არ უთქვია მი-8 ვერტფრენით მინდა საზოგადოებამ გაიგოს რომ ეს არ არის მი-24 რომელიც შეიძლება რომ საბრძოლო ასე ვთქვათ მახასიათებლები ქონდეს მას მი-8 არის სამოქალაქო ავიაციისთვის ხო სწორად ვამბობ ტრანსპორტირებისთვის აი ამ ვერტფრენით დადიოდნენ დაფრინავდით ჩვენ როდესაც ჩვენ ქვეყანას მძიმე დღეები ქონდა და ომი იყო და ესროდნენ სხვადასხვა საშუალებით ჩვენი ისა რა ქვია ოკუპანტები თუ სხვადასხვა ომში საპირისპირო მხარეს ყოფი ასე ვთქვათ სამხედრო ძალები და ამ ადამიანებს ერთხელ არ უთქვიათ რომ ჩვენ სამოქალაქო ავიაციისთვის ტრანსპორტირებისთვის განკუთვნილი ვერტფრენით როდესაც აი ბიჭებს გადაყოფილი ქონდათ და ავტომატით პასუხობდნენ აი ასეთ ბანალურ სიტუაციაში კი მიდიოდა რომ თავს წირავდნენ პრაქტიკულად ყველა თქვენ იმიტომ გიდასტურებთ ასეთ პატივისცემას რომ ვიცი თქვენი აქამდე მოტანილი საქართველოს წინაშე ნაშრომიდან ამაგარი როგორ შეიძლება ეხა იცოდე რომ იქიდან სასესხლე პოზიციებიდან გახსნილი არის სხვადასხვა მძიმე კალიბრით ცეცხლი და ამ დროს მიდიხარ მი-8 და ასრულებ ასე ვთქვათ ღონისძიებას რომ ადამიანი გადაარჩინო შენ იცი რომ პრაქტიკულად გადარჩენის შანსი პრაქტიკულად მინიმალური გაქვს შენ ამაზე მიდიხარ და ერთხელ არ გითქვიათ რომ არა ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთ პირიქით ამას აკეთებდით მათ შორის დაზიანებული ვერტფრენებით და აი ამ ხალხს სწორედაც აი ეს ადამიანები როდესაც ჩვენი თანამოქალაქეებისთვის აი ასეთ სიტუაციაში რომ თეთრი ზეწრებით დადიოდნენ ადამიანებიდან თქვენ ამის გამო გეუნებოდნენ რომ აქ რატო არ შეასრულეთ რაღაცები რომ ჩვენ ახლა ჩაგვივარდა და ვერ გაუშვებთ რაღაც ასე ვთქვათ ჰოლივუდურ ფილმს ვერ გადავიღებთ ამისთვის და ვერ გვექნება ეს პიარი და პლუს ამას კიდე იმის გამოთ რომ ნაკეიფარი თუ ესე იგი თრალი ბოდიში ამ სლენგისთვის ნაგულავარი ეს ადამიანები ოქროაშვილი და სხვები როდესაც არ გადააფრინა ამის გამოთ რომ მიაყენა შეურაცხყოფა და ამის გამოთ წაუყენეს აი ესეთი მძიმე ბრალდებები ადამიანს და როგორ ექცეოდნენ ეს არის სახე და ეს უნდა ითქვას კითხვა მაქვს თქვენთან როდესაც თქვენ უარი უთხარით რომ ვერ შეასრულებდით აი ამ ღონისძიებას ანუ პრაქტიკულად სასწრაფო პოზიციებს ვერ აიღებდით ანუ ვერ მოხდებოდა სამიზნეების განადგურება სხვადასხვა მიზეზების გამო თქვენ ბრძანეთ რომ ანუ არ მისმენდნენ პირიქით რაღაცებს იქით გვეუნებოდნენ და ასე შემდეგ
უბრალოდ ვინ იყვნენ ეს კონკრეტულად პირები, ვინც დაუშვათ სამხედრო პოლიცია მახსოვს რომ ზეზვას და სხვა ბიჭების საქმეშიც ძალიან აქტიურობდა მაშინდელი სამხედრო პოლიცია. უკიდურესად ჩართული იყო პრაქტიკულად ინსტრუმენტი, თუ შეიძლება ასე ითქვას, იყო სამხედრო პოლიცია. ვინ იყვნენ ის პირები, ვინც უშუალოდ კონტაქტზე გამოდიოდა თქვენთან, ვინც აი ამ ყველაფერს გეუბნებოდათ, რომ დაუშვათ, რატომ ვერ იქნა საცეცხლე პოზიციები განადგურებული. ეხლა სამწუხაროდ მე გვარები და სახელებს ელემენტარულად არ ვიცნობდი, ესე ვთქვათ, მაგრამ სამხედრო პოლიციის თანამშრომლები იყვნენ და აი დავალებების მიღებაში და მთელი ამ პროცესის პერიოდში იქ ესწრებოდნენ ამ პროცესს. სამხედრო პოლიციის თანამშრომლები. რაც შეეხება ზეზვას საქმეებზე ერთ-ერთი მოაქტიურე სუხიტაშვილიც გრძელდებოდა. მე მაგასთან შეხება უკვე თბილისში ვქო რომ ჩამოვეცვლი. და რა პოზიციაზე ბრძანდებოდა მაშინ ეს რო უთხრათ საზოგადოებას? ბატონო? სამხედრო პოლიციის ხელმძღვანელი. სამხედრო პოლიციის ხელმძღვანელი. დიახ. და იგივე აბსოლუტურად და ეს ტერორიზირება პირადი შემადგენლობის ეს იყო ჩვეულებრივ ამბავად უთვლებოდა. ატერორებდნენ, ვატერორებდნენ სულ ყველას. ეს მოკუტურს უნდა გევლოდა, უნდა გექნია თავის ყველაფერზე. ეს იყო პრინციპი. ამოვალი წერტილი მაგათი. და თქვენ როდესაც ხვდებოდით აი მაგალითად თუნდაც ზეზვას საქმეზე როდესაც შეხვდით ხელმძღვანელობას აი იმ საქმეზე როდესაც თქვენ ჩამობრძანდით აქ და თქვენ ბრძანეთ რომ მე თბილისში შევხვდი სუხიტაშვილს თქვენ როდესაც ეუბნებოდით და ასევე ჩვენმა მოქალაქეებმა მინდა რომ გაიგონ კარგად მაღალი ასე ვთქვათ დონის ფრინავი აი როგორებიც თქვენ ბრძანდებით და როგორებიც ის ცხონებულები იყვნენ რომლებიც ისტორიას დარჩება მათი უბრალო სახელები ძალიან რთულად ასე ვთქვათ ძალიან ძვირი ღირს ასე ვთქვათ მოდი პირდაპირ ესე ტერმინი რო გამოვიყენოთ ხო იმიტომ რომ ეს ხომ უდიდეს ხარჯებთან და სხვადასხვა ასე ვთქვათ სირთულებთან არის დაკავშირებული იმიტომ რომ ფრინავის ასე ვთქვათ რამდენად მაგარია ან გამოსტილი არის ესე რომ ვთქვათ დამოკიდებულია იმაზე თუ რამდენი საათი აქვს ნაფრენი და ეს ხშირად ანუ ამ შესაძლებლობას მით უმეტეს იმ პერიოდში ჩვენი ქვეყანა მოკლებული იყო და ეს ძალიან ძვირი ჯდება თითოეული ფრინავის იმ დონეზე გადამზადება როგორითაც თქვენი ყავით პრაქტიკულად ქვეყანისთვის ეს უმძიმესი ტვირთი იყო და ახლაც კი ძალიან ძვირი არის და შეუძლებელი არის ზოგიერთ შემთხვევაში თქვენ როდესაც ხვდებოდით რომ ქვეყანას არ ყავს ფრინავები ანუ ავიაცია პრაქტიკულად ქვეყნისთვის ერთის მხრივ სამხედრო თუ გნებავ სამოქალაქო ავიაციის ხომალდები არის ძალიან ძვირი და მათი ესე ვთქვათ ყიდვა ქვეყნისთვის არის ძალიან ძვირად ღირებული სიამოვნება და მეორე მხრივ შეიძლება ყავდეს უამრავი ხომალდი საფრენი აპარატი მაგრამ უბრალოდ ფრინავი არ იყოს და თქვენ მართლა ეს ოქროს ფონდი იყავით და თქვენ როდესაც ხვდებოდით და ეუბნებოდით რომ რა საკეთებთ ხალხო ეს ხო არ არის ავტომობილი დაკოკო და წახვიდე ჩვენ თუ დაგვაკავებთ ყველას თუ დაიჭერთ როგორ იქნება ეგ რომ მაგალითად სვანეთში ყაზბეგში სხვას რო თავი დავანებოთ საომარ მოქმედებებს მეწყერების დროს ზვავების დროს ჩვენ მოქალაქეებს ვინ დაიცავს ჩვენ თუ ყველას დაგვიჭერთ რას გეუბნებოდნენ ესენი მე ვიცი რომ თქვენ გქონდათ ეს კომუნიკაცია არაერთხელ უშუალოდ ხელმძღვანელობასთან და სამხედრო პოლიციის ხელმძღვანელობასთანაც ჩვენ ხედავ უკვე ეს კომუნიკაცია აღარ იყო ეს უფრო დავაზგავდა და დიახ დავა იყო ეთახმებით კი და რას გეუბნებოდნენ სრული იგნორი წეგარაც გამემეორე მაშინ ისეთ შეგრძნებოდა თითქოს მოტივირებულები იყვნენ იმაზე რომ დაეტერორებდნენ სულ ოფიცერი რომ ჩურჩული დაიწყებს ლაპარაკს ის ოფიცერი აღარ არის აი ამ დონეზე ყავს მიყვარული ხალხი ბოლოს რო შევაჯამოთ შეგვიძლია ჩვენ ესე გავიგოთ რომ მათი მხრიდან ეს დამოკიდებულება რა როგორც თქვენთან იქცეოდა მე პირდაპირ ხაზს უსმევ თქვენთან ფრინავებთან მიმართებაში იმიტომ რომ პრაქტიკულად არ ყავდა ქვეყანას და დასაკარგი ერთი ფრინავიც კი არ ყავდა ქვეყანას და არ ყავს დღესაც ცხადია და თქვენ როდესაც პრაქტიკულად გეუბნებოდათ რომ ნუ თუ არ იქნებით ამ სიტუაციაში მოდიში და აი დარდი რა თუ არც გვეყოლება ანუ ქვეყანას ავიაციის გარეშე ტოვებდნენ ეს ხალხი შეგვიძლია ასე გავიგოთ
იმიტომ რომ თქვენ ხო გქონდათ მორალურად სრული უფლება, მე მესმის თქვენი დამოკიდებულება, კარგად ვიცი. და თქვენს მეგობრებსაც პირადად არაერთთან მაქვს ურთიერთობა და კარგად გიცნობთ და ამიტომ საუბრობ რომ თქვენ მიუხედავად პიროვნული რაღაცეებისა გადააბიჯეთ აი ამ ყველაფერს და იტანდით იმის გამოთ რომ ქვეყანა არ დარჩენილიყო ავიაციის გარეშე. აი თქვენ ხო გქონდათ მორალური უფლება რომ თქვენ რო არასახელმწიფოებრივად გეფიქრათ და არ გქონოდათ იმის განცდა რომ ამას მე ეხლა რატო გავაბედინო და რატო ვაყენებინო შეურაცხყოფა აი ამ ადამიანებს რომლებსაც თითითიცი არ დაუდიათ ქვეყნისთვის და ჩვენ კიდე ნაუმარი ნაბრძოლი გაჭირება გამოვლილი ხალხი არავიტანთ ამას და წავალ სახში ბოლო-ბოლო ეს არ გააკეთეთ და იმ ადამიანების მხრიდან აი თქვენ რო გეთქვათ რომ წავალთ ეხლა სახში დარჩებოდა თუ არა ავიაციის გარეშე ქვეყანა რა თქმა უნდა დარჩებოდა, მაგრამ იგი მიმეორება ზარდიყვნენ ლეგენდები რომ დარჩენილიყო. მადლობა. ბატონი ილია, მოკლე შეკითხვა თუ შეიძლება და ბატონი სოზარი თქვენ ვთქვით, რომ ბევრი დრო არ წაგართვათ. თქვენ აღნიშნეთ, რომ უკან გელოდებოდნენ კაციჭამიები. მინდა კიდევ ერთხელ გვარებით დააზუსტოთ, ვინ იყვნენ და ვინ გულისხმობდით კაციჭამიებში, თქვენ ხაზი გაუსვით, რომ გენშტაბის კაციჭამიებში ვიგულისხმობ ვის დამხდა სამხედრო პოლიცია. გვარები მინდა რომ გვარები ახლა თანამშრომლები იყო ჩული, არ ვიცი. მადლობა. ბანოიმედო გენშტაბი ახსენეთ და გენშტაბისთან ვინ იყო პირველად, როდესაც ეს დავალება მიიღეთ? ყველა იყვნენ ქალბატონი. ვინ? გენშტაბის უფროსი ახლა გვარების სახელებით წავიდნენ. უფროსი ვინც იყო ლევანე იყო. ნიკოლაიშვილი. ხელმძღვანელი. იქ იყო, კი, სენაკში იყო, ნამდვილად მახსოვს. ეს დავალება პირველი ნიკოლაიშვილმა გააჟღერა თუ ოქროაშვილმა? ჩვენ დავალება მივიღეთ არა, მაშინ პირველი წესრიგზე ოქროაშვილი მაშაობდა. ოქროაშვილმა. ოქროაშვილი აქტიურობდა ესე ვთქვათ. თქვენ თუ გაქვთ რამე სათქმელი დღეს ოქროაშვილისთვის, რომელიც არის გამორიცხული, ვთქვათ, იგივე ნიკოლაიშვილიც, მერაბიშვილიც, ხვებიც გისმენდნენ ახლა. რამე თუ გაქვთ სათქმელი? არაფერი განსაკუთრებული. აზრი არა. ოქროაშვილი არის ძიმე ადამიანია თავისი პრობლემებით. მესწავლებს. გასაგებია. კარგი, ბატონო იმედო, ამ სპეცოპერაციაზე ჩვენ როგორც თქვენ უკვე მიხვდით, ვიკვლევთ ამას და თქვენ მიერ დღეს ჩვენთვის მოწოდებული ინფორმაციები ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის იმ დიდ სპეცოპერაციაში ერთი კონკრეტული ელემენტი, ეპიზოდი, რამდენიმე, ორი შეფრენა და კიდევ სენაკისა და ფოთის მომენტები, რაც თქვენ აღწერეთ. დიდი მადლობა ამისთვის და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანი მგონია, მადლობა უნდა გადაგიხადოთ ყველა იმ მშვიდობიანი ფრენისთვის, რომელსაც თქვენ ჩვენი მოქალაქეებისთვის, მათ შორის ჩვენთვის ახორციელებთ, ახლა უკვე სამოქალაქო ავიაციაში და ღმერთმა სულ მშვიდობით გაფრინოთ, მშვიდობით წაგიყვანოთ და მშვიდობით დაგაბრუნოთ ხოლმე სამშობლოში თქვენს მგზავრებთან და ეკიპაჟთან ერთად. დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. აი ხარ კარგად ნახვამდის, მადლობა. შემდეგი ბოდიში რომ ვერ გაცილებთ, სხდომას ვაგრძელებთ, ნახვამდის. ჩვენ უნდა მოусმინოთ ახლა ხელმეორედ, ერთხელ უკვე მოусმინეთ ამ პირს, როგორც გახსოვთ, ეს არის ბატონი თორნიკე გერლიანი, რომელსაც ვთხოვეთ შემობრძანება. და მე შევძლებ ავხსნა თუ კომისიამ რატომ საზოგადოების საყურადღებოდ ავხსნა თუ კომისიამ რატომ მოისურვა. გთხოვთ დაბრძანდეთ ბატონო თორნიკე, თქვენთვის აქ შემობრძანება და დარბაზი უცხო აღარ არის, მეორედ ხართ ჩვენთან ერთად, გაფრთხილების პროცედურასაც და ტექსტსაც უკვე შესანიშნავად იცნობთ და თუ შეიძლება მოაწეროთ ამ დოკუმენტს ხელი. თქვენი ჩვენთან ხელმეორედ გამოცხადება ჩვენი კომისიის ინიციატივა იყო და ერთ-ერთი წევრი ბატონი თენგიზ შარმანაშვილი ყველაზე აქტიურად ითხოვდა თქვენს ხელმეორედ მობრძანებას, რასაც კომისიამ ერთსულოვნად დავუჭირეთ მხარი. გვაქვს რეალურად ერთი კითხვა და დიდხანს არ მოგაცდენთ. თქვენ, როდესაც ჩვენ გამოგკითხეთ, თქვენ ბრძანეთ ასეთი რამ, რომ როდესაც ჩვენი ჯარი და ხელმძღვანელობა და პლუს პოლიტიკური პირები, ვინც იყვნენ კოდორის ხეობაში 2008 წლის აგვისტოს შემდგომ
ფაციფუცით ასე ვთქვათ, ნაჩქარევად გამოდიოდა და ტოვებდა კოდორის ხეობას, რომელიც რუსის ჯარმა და ოკუპანტმა დაიკავა, იქ დარჩაო თქვენ ბრძანეთ არაერთი უმნიშვნელოვანესი და დიდი ღირებულების ქონება, მათ შორის სამხედრო ქონება. ამაზე თქვენ ისაუბრეთ. ამ კონკრეტულ ნაწილში, რომ გითხრათ უფრო მეტი, ასევე ხომ არ იყო იქ რომ ჩვენ გვაქვს სხვა ინფორმაციებიც და თქვენ რა იცით ეს გვაინტერესებს, ხომ არ იყო იქ რაიმე ტიპის დოკუმენტაციაც, რომელიც აი უცბად გამოსვლის დროს იქ დატოვეს, იმიტომ რომ რეალურად ნუ ხლა ტელეფონით აწარმოებდნენ ომს და რეზერვის აზერბაიჯანის ხორცათ აქციას ცხინვალის რეგიონში და ამიტომ გვაინტერესებს იქ რაიმე ხომ არ დარჩა ისეთი, რაც ოკუპანტს ჩაუვარდა ხელში, თქვენ რა იცით? მოგესალმებით კიდე ერთხელ. ფურცელს გადავდებ, რომ აგვაბრალეს პასუხები დაწერილი ქონდაო და კომენტარებში პატუცემულება კარგად კითხულობდაო. ეს გისაყვედურეს თითქოს? კომენტარებში ხო, ნაციონალური მოძრაობის წევრები. ნაციონალური მოძრაობა არავის აღარ აინტერესებს და მათი კომენტარები ვის აინტერესებს? ამიტომ გადავდებ, რომ მაინც შეცდომაში სხვა რა შეიყვან. კი ბატონო. პასუხები არ არის. რაც შეეხება გამოსვლას და იმ სიების არსებობას, საიდანაც ინფორმაცია გვაქვს ჩვენ, ანუ 2008-ში 11-ში რომ გამოვედით ჩვენ 13-ში შევიდა იქ მათი ძალები ოკუპანტს. აგვისტოს. 13 აგვისტოს. 13 აგვისტოსის ორი დღე არავინ არ შესულა მან და მან დაიწყო ადგილობრივმა მოსახლეობმა შესვლა მერე. უპრობლემოდ. რამოდენიმე დაბრუნდა ხელად. აი დაახლოებით 16-17 აგვისტოს უკვე შედიოდნენ მოსახლეობა შედიოდა, მათ არანაირი პრობლემა არ ჰქონდათ. მანქანებით შევიდნენ, მაგრამ იქ ძალიან ბევრი ახლობელი ყავს ჩვენ აფხაზეთში. რომლებთანაც ადრე ჩვენ მამაპაპას ჰქონდა ურთიერთობა ერთად, რა თქმა უნდა. და ძალიან ბევრს ყავს დედა ქართული, ძალიან ბევრი ქართული ცხოვრობს მანდ. და გაგვაფრთხილეს და დაირეკა იქიდან, რომ თუ ვინმე ხართ ნამყოფი რომელიმე დანაყოფში, ან პოლიციაში, ან სამხედრო რომელიმე ფორმირებაში ყავით, კაციშვილმა შემოსვლა არ გაბედოთ. ყველა სიები დაგხვდა და ყველა სიები იციან, უბრალოდ დაგეძახებენ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ აქ ნელ-ნელა დაიწყება შემდეგ უკვე დაკავებები. ეს გაფრთხილება მივიღეთ, ამის მერე უკვე ვინც იყო ნამყოფი გინდას მონადირეში, თუნდაც მერე 2006-7 წლებში მან და 8-ში, უკვე არავინ არ შევიდა მანდ. ფაქტიურად გადარჩა ამით ის მებრძოლები იმ იქაურ დაკავებებს. რა სიებზე იყო საუბარი, იქნებ კონკრეტულად თქვენ? ვის მუშაობდა მანდ? საერთოდ შტაბში დატოვეს განადგურების გარეშე და გამოტანის გარეშე ეს სიები? ყველაფერი არანაირი განადგურება არ ყოფილა, სიები დატოვეს, საერთოდ რაც იყო სამუშაო მაგიდებში როგორც იყო ისე ანუ პერსონალური მონაცემები იმ საჯარისო და საპოლიციო ძალების რომელიც იქ იმყოფებოდნენ ეს მოიპოვეს აფხაზებმა? რიგითი ჯარისკაცთან დაწყებული ბოლომდე ყველა სია ქონდათ. აბსოლუტურად ყველა სია. იარაღთან ერთად და ტყვია-წამალთან და ტექნიკასთან ერთად დარჩა ყველანაირი სია. ჩვენ ეს ვიცით იმათგან, ვინც იქ ჩვენი ახლობლები არიან. გვითხრეს რომ აქ შემოსვლა არავინ არ გაბედოს, ვისაც ფორმა ეცვა. ისიც დაადასტურეს რომ ეს სიები შტაბში დახვდათ, რა თქმა უნდა. ესე იგი ხელუხლებელი? კადრებიც არის მაგათი, როგორ შედიან ოთახებში 2008-ში. და იქ თუ დოკუმენტაციას იღებენ, ამის კადრები არსებობს? ყველაფერი. სად არის ეს ინტერნეტში შეგვიძლია YouTube-ზე არის, როგორ გამოვაქვთ სიები ჩხალთის პოლიციის შენობიდან. არა, ეს ინტერნეტში შეგვიძლია მოვიძიოთ ეს კადრები? არის, ყველაფერი არის. ყველაფერი არის და 1-2 მოწმობას დაურთეს მაგას პოლიციელებს. აჩვენეს ეს? კი ბატონო, არის ყველაფერი არის YouTube-ზე. ეს მოწმობების და ყველაფერი დარჩათ ეთყობა, ხო, მოწმობები დარჩათ. იარაღი ხო დარჩა, იარაღი იყო პირდაპირ ქუჩაში იყარა. არა, იარაღი გასაგებია, შეიძლება დიდი ისე წონის არის და გაიმართლონ თავი, რომ იმ ფაციფუჩში ვერ მოასწრეს ამის ამოღება, მაგრამ დოკუმენტ არა, მე არ ვამბობ ეს გასასამართლებელი სოფლიო, შეიძლება გაიმართლონ თავი მეთქი, მაგრამ რაღაცა ვთქვათ 10-12 შეკვირა დოკუმენტ ცეცხლი ვერ გაუჩინეთ და ვერ მოვასწრეთ, ეს ძალიან გამიკვირდება მე ახლა რომ იმენ თქვას. წელი ხმარობდნენ იქ დატოვებულ საწვავს მე მგონი, ხო, და დანარჩენ მასალებს და ტექნიკას. ძალიან ბევრი საწვავი იყო სოფელ აჟარაში. აჟარაში იყო რომ ამზადებდნენ ამ საწვავის აუზების ადგილს დიდი ხანი მიდიოდა მანდ სამუშაოები.
და მე ადგილობრივების მუშაობდნენ იქ ტრაქტორებზე და იძახდნენ რომ 30 აუზისთვის გაკეთდა მანდ თხრილები. ეს აუზები იყო 30 ტონიანი თუ არ ვწდები. დიდი აუზები იყო. 30 ტონიანი აუზი მარტო აჟარაში დარჩა. 3 ლოკაცია იყო ეგეთი თუ არ ვწდები. ერთი იყო გენწვიში, ერთი იყო აჟარაში და ერთი იყო ტიში. იმიტომ ტიში თავდაცვის ძალები იდგნენ მანდ. ძიმე ტექნიკაც დატოვეს? ძიმე ტექნიკა მანდ არ ყავდათ, მანდ იყო კამაზები იყო, ტანკები იქ არ ყავდათ. ტანკი ის ქვერს გადააჭერდა. არც ბროვნე მანქანები, არც არა, ესენი არ ყავდათ, ყავდათ კამაზები, ურალები და ვილისები. პლუს პიკაპები. ასე პიკაპი შემოყვა. ეგენი დატოვეს, ხო? კამაზები აჟარაში ერთი კამაზი იდგა, თავიდან ბოლომდე იარაღით დატვირთული გასაღები ზედეკეთ. იარაღით დატვირთული? იარაღით დატვირთული. არც ააფეთქეს, არც არანაირად. მანქანა მუშაობდა ჩვეულებრივად. მაგასაც ააფეთქებდნენ, ისე რა ვქია, პატარა დოკუმენტაციის განადგურებას კი ვერ მოახერხეს. უკვე ამაზე მე დასკვნაში იქნება, მადლობა. ეს დავაზუსტებ ესე იგი. ესე 11-ში გამოვიდა მოსახლეობა, მთლიანად დაიცალა კოდორის ხეობა. 13-ში შემოვიდნენ რუსული და აფხაზური შენაერთები. ჯარი გამოვიდა მოსახლეობამდე ერთი დღით ადრე, ხო 10-ში ანუ. პრაქტიკულად 3 დღე იქ არავინ არ ყოფილა, მტერი არ შესულა. ანუ დოკუმენტაციის გამოტანა, ან განადგურება, მიმსაწვავის განადგურება ტექნიკისა, ამისთვის ყველანაირი დრო არსებობდა. ისე არ იყო, რომ აი სასწრაფოდ ახლა გავიქცეთ, თორე უკვე მომდგარია ზემოთ ბომბავენ. ანუ ჩვეულებრივად დატოვეს და წამოვიდნენ. რატომ მოხდა თქვენი აზრით ამ შემთხვევაში? პასუხი არ გიქნებათ, მაგრამ შეგნებულად გააკეთეს ესე უთავბოლობით, არაპროფესიონალიზმით, შიშით. ის პასუხი, რომელსაც მე ვფიქრობ, აქ სამწუხაროდ ვერ ვიტყვი შემწხვება მაგ პასუხის, იმიტომ რომ სიებს რო გადაცემ მტერს მაგაზე ხა ვერ ვიტყვით ვერაფერს. ძალიან დიდი სირცხვილი არის ხელმძღვანელიც, რომ საკუთარი დანაყოფის სიას დაუტოვებ მტერს და ფაქტიურად ყველანაირი ინფორმაცია აქვს, ვინ სად იყო, როდის იყო, რა დავალება შეასრულა და რომელ პოზიციაზე იდგა. მაგის მერე უკვე ის კოდორის ხეობაში ხალხი რო შედიოდა, უკვე იმან ვინ ფორმირებაში იყო, ის ვეღარ შევიდა მანდ. ვერც იმის ოჯახის წევრი ვეღარ დაბრუნდა. დაბრუნდა მხოლოდ ის, ვისაც კავშირი არ ჰქონდა მათ, არც სამსახური ჰქონდა, არც არაფერი. ის დაბრუნდა. სხვა ვერავინ ვერ შევიდა მანდ. თქვენ თქვით, რომ 16-ში, 17-ში დაიწყო მოსახლეობამ უკან შესვლაოდ, იმათ ვისისიებიც არ ჰქონდა. რამდენ ხანს გაგრძელდა ეს შესვლები რა? როდის შემდეგ ახლა პრაქტიკულად ძალიან ძნელია იქ შესვლა, ხო პრაქტიკულად შეუძლებელია ჭუბერის მხრიდან შესვლა ყოველ შემთხვევაში. თუ ერთეული შემთხვევა შეიძლება სოხუმიდან გადავიდნენ და აი როდიდან დაიწყო ესეთი აკრძალვა? 2008 წელს ჩვეულებრივად მოძრაობდა მან ხეობაში ხალხი. ნებისმიერი შევიდოდა, ვინც ნუ ფორმირებაში ნამყოფი არ იყო მაშინ. მაგრამ მერე დაიწყო ხელშეშლები უკვე. კონსტიტუციური საფრთხების დეპარტამენტი გვიშლიდა ხელს. ქართული მხარე? რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ პროვოკაციებს ერთხელ შეუდიოდით ჩვენ და ჩვენ შესაშინებლად მოაწყვეს თითქოს და ორმხრივი სროლა არისო, ჯგუფი წავიდა წინ კონსტიტუციური საფრთხების დეპარტამენტის, იყვნენ ჭუბერში დისლოცირებულები, ერთი 10-15 კაცი განლაგდნენ რაღაც ციშორეზე და დაიწყეს ჰაერში სროლა და რომ მივიდოდით ჩვენ კოდორის ხეობაში, ვიცოდით რომ არაფერი არ ხდებოდა. და გვითხრეს რომ ჯგუფია გადმოსული, ახლა მოხდა სასეცხლე კონტაქტი, უკან დაბრუნდით თორე გაგიყვანენ ჩაქხოსავენ, ესეთ რაღაცები კეთებდა, სპექტაკლებიც გავდა. რა ადგილას იყო კი დაახლოებით? ორმელეთის ხეობა რო არის, სანამ ბოლომდე პერევალდი ავიდოდით, მანდ იყო ეს და მაინც მივადექით ჩვენ იმათ. მივედით ბოლომდე და სამწუხაროდ მარტო ჩვენები დაგხვდნენ მანდ, სხვა არავინ არ იყო. ანუ უღელტეხილზე უღელტეხილზეც არიდნენ რუსები და მარტო საკენში რო ჩავიდოდით, მერე იყო მაგათი საგუშაგო. მანამდე კაციშვილი არ ედგა 2008 წელს ბოლომდე. მე როცა დაიწყო პროვოკაციები ჩვენ მხრიდან, მე უკვე დააყენეს უკვე საგუშაგოები გახსნეს, დაამატეს და გააძლიერეს უკვე დაცვაჩვენებთ. მანამდე პრობლემა არ იყო, საკენში ჩავდიოდით ბოლომდე ხეობაში და იქ იყო საგუშაგო და უბრალოდ მანქანებს ამოწმებდნენ, რომ იარაღი ხო არ იყო, სხვა არაფერი და დოკუმენტაცია ხა მე იქ კითხულობ რომ შევდიოდით, გვეკითხებოდნენ სახელი გვარი და ალბათ მე ამოწმებდნენ უკვე ის სიაში იყო თუ არა. თუ სიაში იყო კაცი, იყო ერთი პიროვნებაც ხონებული გარდაიცვალა, მე დააკავეს მან პაკელიანი როდამი დააკავეს იქ ხეობაში და დაკითხვებზე ატარეს
ძალიან დიდხანს მოუწია ციხეს და მე განათავისუფლეს, მაგრამ დააკავეს რუსებმა? აფხაზებმა დააკავეს. და სოხუმში წაიყვანეს? კი ბატონო, ეთყობა იყო სიებში იყო ეთყობა. სიებში იყო და რაც შეეხება ახლა წეღანდელ უსმენთ აუღელდი 2006-ში გამახსენდა თავიდან ბოლომდე დამიდგა თვალწინ. ეგ ეგრეთ წოდებული პროსტინებით ბავშვები სკოლის ეზოში იდგნენ, სხვაგან არ ყოფილან ეს ბავშვები და ქალები. სკოლა დაიბომბა ცარიელიო, ეგრე არ იყო თლად. სკოლის ეზოში ბავშვები და ქალები იყვნენ, მსხვერპლიც არ ყოფილა და მსხვერპლიც იყო, მანდ ერთი ქალი დაიღუპა როგორც წინაზე მოგახსენეთ და მსხვერპლი იყო თუ არ იყო? მსხვერპლი 6-ში იყო და ბატონმა იმედომ რომ განაცხადა რომ მსხვერპლი არ იყო, მსხვერპლი ჰქონდა ჩვენ 6-ში. რამდენი? ქალბატონი მამიდა ჩემი რო დაიღუპა 6-ში, ეგ იყო მსხვერპლი. ეს როცა ეს შემოფრენა იყო, მაშინ დაიღუპა. ორივე ერთმანეთი რო შემოფრინდა მაშინ ხდა? თუ ის ხუთი რო იმ დღეს აი ხლა არ ვიცი, მე 5-დან იყო, 2-დან იყო იქ ცალვერფრენებით იყო სავსე და ის საიდან იცით რომ ის შემოფრენა რაზეც ბატონი იმედო საუბრობდა, მაგას მოყვა სწორედ ის მსხვერპლი რომელზეც თქვენ საუბრობთ. ვერფრენიდან გაუხსნეს ცეცხლი. არ ვერფრენი სხვადასხვა შეიძლება იყოს, ბატონი იმედო ხო კონკრეტულ ერთ ოპერაციაზე საუბრობდა. დიახ, მაგრამ იმ დღის დაბომბას ვიხსენებ 2006-ის. 2006-ში იყო ერთი შემოსვლა. ერთი, ანუ 5 ახლა დაიყო ორად არ ვიცი, ჯერ 5 იყო და მე 2, მაგრამ რომელიღაცა ვერფრენმა ესროლა სკოლას, არ ვიცი და იმედო მაისურაძე რასაც ყვებოდა, მან ვერ გაიხსენა ზუსტად დაახლოებით თქვა რომ მე მგონი მაშინ იქ უკვე შესული იყვნენ სახელმწიფო დანაყოფები, როგორც პოლიცია, ისე ჯარი. თქვენ აი ეს დაბომბვა რადგან ესე ზუსტად გახსოვთ, მაშინ როგორ იყო? უკვე შეყვანილი იყო სახელმწიფოს დანაყოფები? ჩხალთაში არ იყვნენ ჯერ. ჩხალთაში არ იყვნენ, გენწვიში იყო დაკავებული და საკენი. ჩხალთაში ჯერ არ იყვნენ. ქვემოთ ხეობაში, ქვემოთ ჯერ არ იყვნენ ჩასულები და ამ დროს მიიღეს ამათ ეს დაბომბვის ბრძანება და მაშინ მოხდა ეს ტრაგედიაც. ცეცხლის არ ყოფილა, არავის თქმა, ცეცხლი არ გახსნა, კარგი შეკითხვა დასვა ბატონ მალეკომ, ეს ხო არ იყო პროვოკაციული გასროლა. თავიდან. როგორ? ცეცხლი კოდორის ხეობაში არავის არ გაუხსნია ფრენებზე. ქვემოდა. 6-ში. არავის არ უსწრია, absoliutot არავის არ უსწრია და ეს ძალიან კარგი შეკითხვა იყო და ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანიც, რომ ეს აკაესის ტყვია საიდან მოხდა იმ ვერფრენს. ან იმ ვერფრენმა უცბად როგორ გაიგო აკაესის ტყვია მოხდა, ვინმე თუ არ დაზიანდა ვერფრენს აკაესის ტყვია მოხდეს, ვერანაირად ვერ გაიგებს. ვერფრენს კი არა, ხა სავარდელს რომ მოხდეს, სადაც მე ვზივარ, ახლა შეიძლება მეც ვერ გავიგო აკაესის ტყვია როგორ მოხდება და როგორ გაიგო ვერფრენმა როგორ გადაცემ ეკიპაჟს არ ვიცი. ძალიან უჭირს საუბარი. გასაგებია. კი, პრობლემა ის არის, მეგობრებო, რომ ამდენი წელი გავიდა და ჯერ თვითონვე უნდა თუ ნორმალური არ ვიცი რა სიტყვა გამოვიყენო, ნორმალური ხელისუფლება იყო. თვითონვე უნდა განეხილა ის რა მოხდა კოდორში, რა მოხდა ცხინვალის რეგიონში, რა მოხდა 2008 წელს, ეს განხილულიც კი არ ყოფილა. უბედურებების კასკადი დამართეს ქვეყანას და შემდეგ იზეიმეს თითქოს რაღაც გამარჯვება და აი პრობლემა სწორედ ის არის, რომ ჩვენ ამდენი წლის მერე მას მერე რაც ძლივს შევძელით ქართული ოცნების ხელისუფლებამ და სტრასბურგში და ჰააგაში დავამტკიცეთ საქართველოს სიმართლე, ეხლა ვარკვევთ შიგნით რა იყო პოლიტიკური პრობლემები, ის რომელმაც ჯარიც მძიმე დღეში ჩააგდო და ჩვენ თქვენს მერე სწორედ შინდისში ნაბრძოლ ჯარისკაცს მოусმენთ ბატონ უჩა გუგუჩიას ჯარიც მძიმე დღეში ჩააგდეს იმედო მაისურაძეს და სხვებს აძლევდნენ უკანონო დავალებებს თქვენს ხეობაში დღეს ვეღარ ხართ, აღარ ხართ და ხართ აქეთ და ეს ბევრი უბედურება ვისი და რის ბრალია ამის კვლევა გვიწევს, ამიტომაც არის ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი, ვინის როლა იყო ეს პროვოკაციული თუ არა და ეს ხომ არ იყო უბრალოდ აღქმა რომ ფრენს მოხდა ან არ მოხდა და ასე შემდეგ. არანაირი ექსპერტიზა, კვლევა, არანაირი მტკიცებულება მაშინ არ შექმნილა. კარგი, თუ არ არის დიახ ბრძანეთ. თქვენ თქვით რომ 2008 წელს ზემოთ უღელტეხილზე საგუშაგო არ ყოფილა რუსები, არც აფხაზები, არც რუსები არც ამოდიოდნენ ქვემოთ იყვნენ საკენში, ანუ ხეობის პირველ სოფელში პრაქტიკულად და ახლა სად არიან საგუშაგოს ადგილას? საგუშაგო გახსნილი აქვთ უღელტეხილამდე
ცოტა უკლია წვერამდე მოსვლას, მან დაკამერებულია იქაურობა როგორც ადგილობრივები გვიხსნიან, ვინც მუშაობს იქ ჰესებზე და აქ შესვლა გასვლის საშუალება და საკენში გახსნეს დაზვერვის ბაზა დიდი. რატოს გახსნეს? FSB-ს ბაზას ეძახიან ესე და არის ოფიცრებისთვისაც გამოყოფილი მან 5 კორპუსი ჩადგეს, 5 სართულიანები თუ არ ვცდები, როგორც ვიცით და როგორც მაგ ფოტოები კოდორის ხეობიდან დიდი ბაზა გააკეთეს საკენში და უკვე იმის ზევით არის კარგად გამაგრებული ეს დაცვა, დაკამერებული და დასენსორებული ყველაფერი. მანამდე არ ყოფილა საჭირო. მოსახლეობა როცა შედის, იქ რამდენიმე ოჯახი კოდორში დარჩენილია, ხო? რამდენი ოჯახია? 30-35 დაახლოებით. ისინი საიდან შედიან? გადადიან ჭუბერიდან, უღელტეხილიდან თუ სოხუმიდან? ჭუბერიდან კაციშვილი ვერ გადავა უკვე. არ არსებობს მან გადასვლა და საშვი დაეშვას, მარტო ქვევიდან. ახლა იმის თქმა რომ ახლა კუდი როგორ იქცეოდა ეს თალკე პრობლემა, იმის თქმა რომ ეს რო არ ყოფილიყო კუდის ესეთი საქციელი, ამის მიუხედავად ისინი არ ამოვიდოდნენ, მაგას ვერ ვიცი, ყველა შემთხვევაში ამოვიდოდნენ, მაგრამ უბრალოდ მაინც დეტალები მაინტერესებდა. კარგი, მადლობა დიდი. ორი პოლიციელი დგა კოდორში ბოლომდე. ორი პოლიციელი. დანარჩენი ყველა გამოსულიყო. ნუ ჩვენ მანქანას ვინც გამოყვა, უკან ვინც მოყვებოდა, იყო ორად ორი პოლიციელი. სხვა იქ არავინ არ ყოფილა. ეს გახლდათ დღეს მოქმედი პოლიციელია თუ არ ვცდები, ნოდარ ფარჯველიანი და ილია გერლიანი. სხვა პოლიციელი მანდ არ ყოფილა, არ გვინახია. ერთადერთი დანაყოფი იდგა უღელტეხილზე, რომელიც ჩვენ წამოვიყვანეთ გადავანაწილეთ მანქანებში და ეს იყო და ეს სხვა იმ პოლიციელებსაც რა ეკნა რა ბრძანებაც მისცეს და რა დავალებაც მისცეს ის გააკეთეს იმათმა და ის დავალებაც ბოლომდე ვერ მისცეს ხალხი დარჩა იქ და არაორგანიზებული გამოსვლა იყო და ისინიც ძალიან საშინელ დღეში აღმოჩნდნენ ეგ თქვენც იცით. დიდი მადლობა. მადლობა რომ მეორედ მობრძანდით ბატონო თორნიკე და ის ვინც არ იმსახურებს თქვენს ყურადღებას, მათ ყურადღებას ნუ მიაქცევთ. ვინც ბოროტება შეამყოფა ჩვენი ქვეყანა ამდენი წლის მანძილზე გულისხმობ ნაციონალურ მოძრაობას და მათ დანაყოფებს. მადლობა რომ მეორედ მობრძანდით. ნახვამდის და წარმატებებს გისურვებთ. მეგობრებო, ჩვენ პროცედურა გვექნება ასეთი. როგორც უკვე მოგახსენეთ, უჩა გუგუჩია სამხედრო, რომელიც იმყოფებოდა შინდისში და თავისი თვალით ნახა იქ რა მოხდა. ჩვენ გვაქვს კითხვები მასთან და იმ ფაქტებთან დაკავშირებით, რის მოწმეც იქ იყო, მასაც შეიძლება ჰქონდეს თავის თავთანაც და სხვებთანაც კითხვები, ამიტომ მე მაქვს ინიციატივა, რომ მას მოусმინოთ დახურულ რეჟიმში. ჩემი ეს ინიციატივა განხილული უნდა იქნეს ჩვენი პროცედურის თანახმად ასევე დახურულ რეჟიმში. ამიტომაც ჩვენ ახლა გავთიშავთ პირდაპირ ეთერს, ვიმსჯელებთ სხდომის დახურვაზე გუგუჩიასთან დაკავშირებით და ამ დროს ჩვენი მხარდამჭერი ჯგუფი გამოიყენებს იმისთვის, რომ ბატონი გუგუჩია ჩართონ იმ ქვეყნიდან, სადაც ის უკვე მრავალი წელია ემიგრაციაში იმყოფება. ამის შემდეგ გადავინაცვლებთ 12 საათზე ჩვენ პლენარული სხდომის დარბაზში და ყველას გთხოვთ, რომ 2:30-ზე კვლავ ამ დარბაზში შევიკრიბოთ. ჩვენ მოწვეული გვყავს გენერალი მამია ბალახაძე, რომელიც 3:30-ზე 14-სა და 30 წუთზე, მადლობა. მოწვეული გვყავს გენერალი მამია ბალახაძე, რომელიც 2008 წლის აგვისტოს ომის დროს სახმელეთო ჯარებს ხელმძღვანელობდა და 4 საათზე თბილისის დროით წესით უნდა ჩაგვერთოს ბატონი გიორგი გახარია, ვინაიდან ასეთი იყო მისი მრავალდღიანი ვედრება. და ჩვენ ეს დავაკმაყოფილეთ, როგორც გახსოვთ, თუმცა ბატონმა გახარიამ თავისი პარტიის მგონი Facebook გვერდზე თუ ვებ გვერდზე გამოაქვეყნა ქარდს, რომ ვეძახით ასეთი მესიჯი და თქვა, რომ გამორთვებს არ ვართო. ჩვენ ძალიან გაგვიჭირდა იმ გადაწყვეტილების მიღება, რომ მისი ჩართვის შესახებ თხოვნა დაგვეკმაყოფილებინა და მე პირადად არ მინდა ზედმეტად ეჭვიანი ვიყო, მაგრამ ვფიქრობ, რომ მას მართლაც აქვს განზრახული, ასე ვფიქრობ, რომ ჩაერთოს და შემდეგ ეთერი გათიშოს. ამიტომ მე მინდა მას მკაცრად მივმართო და გავაფრთხილო. და განსაკუთრებით მის გარემოცვას და ამფსონებს, რომ
ჩვენ გვაქვს თქვენი სვალდებულება, მაგრამ ამ თქვენი სვალდებულებას აქვს თავისი ლიმიტი და ნებისმიერი ქმედება მისი მხრიდან, რომელიც იგულისხმებს ხტომის ჩაშლას ამა თუ იმ ფორმით, პირდაპირ ჩაითვლება სისხლის სამართლის კოდექსის 359 მუხლის დარღვევად ჩვენი მხრიდან და გადაიგზავნება იქ, სადაც საჭიროა და შემდეგ კომპეტენტური პირები მიცემენ კვალიფიკაციას და შეაფასებენ. ამიტომ იმედი მაქვს, რომ 4 საათზე ჩანიშნული სხდომა ჩაივლის მშვიდობიანად. ეს არის ჩვენი დღის წესრიგი. ეხლა გავთიშოთ თუ შეიძლება პირდაპირ ეთერი და გავაგრძელოთ დახურულ ფორმატში მუშაობა.